დღესასწაული უყვართ ბავშვებს, მაგრამ შემოდგომა თავისი მრავალფეროვნებით, ასეთი სილამაზეებით, ფერებით, უხვი, ბარაკი, შემოდგომა ძალიან უყვართ ბავშვებს და შევხედეთ, რომ აი როგორი კარგი მომზადებულები იყვნენ, უხაროდათ, ლაღათ ამბობდნენ, მღეროდნენ, ასრულებდნენ მოძრაობას. ეს ყველაფერი კეთდებოდა ჩვენი მეუფის მელქისედეკის ლოცვაკურთხევით და მამა სერაპიონის თანადგომით, რა თქმა უნდა. ბავშვებს ყველა პირობა ჰქონდათ აქ შექმნილი იმისათვის, რომ ასეთი ლაღები ყოფილიყვნენ, ასეთი მრავალმხრივ განვითარებული ის უნარები, რაც საჭირო იყო, რომ ბავშვი გამოეყენებინა ამ ღონისძიებისთვის. შეხედეთ, რომ ბავშვები ასრულებდნენ, მღეროდნენ, ლაღობდნენ და ყველაფერი მათი სიხარულით კეთდებოდა. დღეს წმინდა ეკატერინეს ბაგაბაღში 4-5 წლიანთა ჯგუფში ჩატარდა საშემოდგომო ღონისძიება, სადაც ბავშვებმა წარადგინეს თავიანთი ნომრები, თავიანთი შესაძლებლობების ფარგლებში, მშობლების ჩართულობით მოირთო ჩვენი დარბაზი. ძალიან დიდ მადლობას უხდი მშობლებს, ჩემს კოლეგებს, თანამშრომლებს, რომლებიც გვერდში მიდგნენ. შემოდგომას ყველაზე ლამაზი დროა უამრავი ადამიანისთვის. სავსოთ კვერებშია სამყარო მორთული. ბავშვები მზეიმობთ. დღეს ჩვენ ბახში ღონისძიებას ავატარეთ. ბევრი ვიცეკვართ და ვიმღერეთ. და ესე შეხვდით შემოდგომას. შემოდგომაზე ბევრი ხილი წირთება და ბავშვებს გვიყვარს. წურად ყურდით და ვაკეთებთ თათარას და ღუნოსლურას. ჩვენ ბახში ახსოვთ ამ შემოდგომის ღონისძიებას. რაც შექონა შემოდგომის ზეიმი. კარგად ვიცეკვე და ვიხილავლად. გავაჩერათ ოქროსფერი შემოდგომა. დღევანდელი დღე იყო მართლაც ძალიან სასიხარულო და გამორჩეული. ისე ემზადებოდა თითოეული ბავშვი, ზოგი სიმღერას სწავლობდა, ზოგი ლექსებს, რომ რა ვიცი, გარემოც მასწავლებლებმა როგორც შეძლეს და მშობლებმა მოურთეთ, გავალამაზეთ. უღმესი მადლობა მასწავლებლებს, რომ ასეთი მოსაგონარი და კარგად გასახსენებელი დღე გვაჩუქეს.